მოგესალმებით. დღეს სამშაბათია და თავისუფალი დრო თათია დვალიშვილთან ერთად იწყება. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ნინო მომლაძე და გიორგი გაკლავევი. მადლობა, რომ მოხვედით და დაგვისმენთ თქვენ თავისუფალი დრო. Mazlova, რომ მოგვიწვიეთ, თავი. მოგვიწვიე ხოლმე, ხშირად ხო ხოლმე. Ახალზე, მე მგონი მალე იქნება ეგ ახალიც. აი, ღმერთს მაქნას რა იყო? Არ გვაქვს ესე კონკრეტული გეგმა, ეხლა გითხრა რაღაც პროექტი გვაქვს ჩაშვებული თქო, ესე არ არის. რა თქმა უნდა, გვინდა ახალი გადაცემის გაკეთება და კვლავ ესე თქვა აქტიურად გავახაროთ ჩვენი მაყურებელი, მაგრამ რა ვიჯერ რაღაცა განხილვების და ფიქრების ეტაპი გვაქვს. ხო, აი, მე ძალიან მინდა ეს ამე I don't know what to do. Машин, а когда гафинацебе? Ისე ნინო აქტიურია ხოლმე Facebook-ზე, ძალიან სტატუსებით უკვე news feed-ი აჭრელებულია ხოლმე შენი, ძალიან ისეთი ხარ კაცრი ხარ. კი, ნინო არის. შენ ულაიქებ ხოლმე მხოლოდ? არა. არა. არა, უკომენტარებ. უკომენტარებ? მე გიტყვი ამ რაღაც ერთი 2-3 თვის წინ, 4 თვის წინ რაღაც სტატუსებს წერ და წერდები, საერთოდ არანაირი კონტაქტი არ გავდები, არც ლაიკი, არც ეჟე შემჩნევა არაფერი და ნორმალზე აღშფოთ და ნინო და დაახლოებით ერთი 5 დღის და მოვლენების ფონზე იყო აი 5 დღის შემდეგ ნუ აი გამოვარე მოვლენების ფონზე ხო გამლანძღა როგორ თუ არ დააფიქსირო შენ შენი აზრი აქ და მე საერთოდ ეს საჯაროდ ვერიდები კი არა რატო ერიდები ა არ მინდა აი არ მინდა აა მინდა შემი შეხედულებები მე მაქვს მე როგორც საჯარო იქნება სადაც საჯარო იქნება იქ ვაფიქსირებ ეს საჯარო და რაღაც არ მინუს განასხვავებ. ნინო საკმაოდ ესეთი აქტიური. ნინო ცეცხლია, ცეცხლი. არა, ვერ ვითმენ ხოლმე რა, როდესაც ხედავ როგორი ჩაგრება ადამიანი და როგორ უსამართლობას ვაწყდები პირდაპირ, მართლა ვერ ვითმენ და რაღაცა გარკვეულად არ ვიცი, ალბათ მექაჩება შიგნიდან ეს მომენტი, რომ უნდა დააფიქსირო ზე ადამიანი რომ ყვალო, ვილაპარაკოთ რაღაცეებზე და უნდა გაუზიაროთ ერთმანეთის ტკივილი და პრობლემები იმისთვის რომ ერთმანეთს გვეჭირ დაუდგეთ ახლა მე შენ პირას ვარყვები ანუ სოციალურ პრობლემებზე ვსაუბრობ რომელიც ყველას გვაწუხებს და ვფიქრობ რომ ესე დროს რაღაც აზრები უნდა დაფიქსირდეს კიდევაც იცი ხო აი მოდი შევეხოთ ახლა პრობლემებს თქვენ სადაც მიდიხართ ხოლმე შოუში უფრო იუმორისტულია და ბევრად ლაღია მაგრამ მოდი დღეს პრობლემებზე ვისაუბროთ და საინტერესოა ჩემთვის თქვენი აზრი პირველი ეს არის დასაქმების პრობლემა მარტივად გიტყვი. ხო. არა მოჭრაობთ. არა. ტრაქში ვართ, სრულიად სიტყვის მნიშვნელობით. თუ დაად თუ კი, მაგრამ ვართ. აბსოლუტურად ყველა სფეროში. მოდი და ნუ აბსოლუტურად ყველა სფეროში მივდივართ აი მაგ შავი ხვრელისკენ. იმიტომ რომ არსად არ არის ნათელი წერტილი იმისა, რომ კომპეტენტური, კარგი პროფესიონალი, განათლებული პერსონა იყოს და დასაქონ. ეს არის აი ცალსახად. აქ არის ნეპოტიზმი, აქ არის უშუალოდ ვინმეს მფარველობა, ეგრეთ წოდებული კრიშა და აქ არის აი ესეთი ისე პოსტსაბჭოთა სივრცეზე მოყოლებული ნაცნობობა და ჩაწყობა და ამბობა. არავის არ უნდა კარგი კადრი. აი ხო ჩემი ნათომი შეიძლება თქვა, რომ აი კარგი კადრი როგორ არ გვინდა. და ყავს შეიძლება ხია, მაგრამ როცა საქმეზე მიდგება და მიდიხარო, აი გამარჯობა ანზორ, მოვედი, მაქვს ესეთი იდეა, მაქვს ესეთი პროექტი, ვარ ამაში, მაქვს ამდენი გამოცდილება, ხო იცა ხინ და იცა აი გამოცდილება პროფესია რაღაც და გამოვლინდი კონდეს. ყველაფერს შეუსაბუთებ 5 6 7 10 12 14 წლის მანძილზე გამოვლინდი შენს კვალიფიკაციას ამაღლებულს ნუ რა დონეზეც გვიწოს ხელს.
გეუბნები ცხოვრება. მარტო გეუბნები იცით არის აი ამ ეტაპზე ფინანსურად ცოტა რაღაცა, მაგრამ აუცილებლად დაგირეკავთ. აი ეს დაგირეკავთ არის ჩვენს ქვეყანაში ყველაზე. ხო, როელოდ საზიზღარი სიტყვა, აი დაგირეკავთ. ეს კულტურული ხარობა. ხო, რასაკვირველია. ხო, მაგრამ ის და არას თქმას რა უდგას, ინ არ მინდა მითხარი რა, ნუ მეუბნები რომ დაგირეკავს. შვიდი კვირა ნუ მალოდინე. საქმე ნუ ისე მე სულ არ მინდა სისტემა არის მე და დასაქმება არ არის ჩვენთან. აქ აი მოკლედ რო თუ არის იჩარიჭე ჭარბში, თუ არ შეეტენე შეძველი და რაღაც, ნუ ვერ მოხდები რა. თუმცაღა აქ ვიმასაც დავძენ, რომ არსად არ მიჩარიჭე, არსად არავის არ შეეტენილო არ და არსად არავისთვის არაფერი ფიანდაზები არ მიგია, სადაც მივედი, მივედი სუფთა ჩემი ხელებით, ფეხებით. ხო, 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 და დავიწე. თუ ხარი დავაკეთე ეს. ხო, მაგრამ ჩარევების გადაჭი. რა თქმა უნდა, არც მხავს ვინმე რო ჩავა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ სახეები ხართ და თქვენთვის ასე თუ ისე უფრო მარტივი უნდა იყოს, ვიდრე იმ ადამიანებში, ვინც უბრალოდ არ ჩანს ეკრანზე. იცი რა ეს პრობლემა, ალბათ ყველა სფეროშია. ეხლა ჩვენ საუბრობთ ჩვენ სფეროზე, იქნა გამომდინარე, რომ რეალურად ვეჭიხებით ამ პრობლემებს, მაგრამ მე ხო მყავს მეგობრები, ეხლა ჩვენ ხო საზოგადოების ნაწილი ვართ და ყველა ერთმანეთის ისტორიას ვიცნობთ და მე არც ერთი სფერო არ ვიცი დღეს საქართველოში, რომელიც არის გამ ცა ალბათ მაინც ეს არის გლობალური ჩვენი ქვეყნისთვის გლობალური პრობლემა, ეს არ ეხება რომელიღაც სფეროს, იმიტომ რომ ზოგადად ქვეყანა არის ძალიან კრიზისურ მდგომარეობაში, ანუ ქვეყანაში არანაირი ეკონომიკური რესურსი არ არსებობს, რა ვიცი, ინვესტიციის რამეში ჩადებაც კი საფათო ხდება, საზოგადოებრივი კურსი უნდა მიცურება, ანუ ყველა არც ერთი სფერო არ არის ისე გამართული, რომ თქვა რომ აი აქ კარგად შეიძლება ვიცნოთ თავი, ანუ ტურიზმი რო ტურიზმია, რომელიც ასე თუ ისე თითქოს რაღაცა მოძიერ და რაღაც ეტაპზე და ამაზე აკეთებდა ხალხი აქცენტს, უკვე ისიც აი იკოჭლებს ნელ-ნელა თუნდაც იმ რაღაცა ფრენების გადადების გამო რუსეთიდან, თუნდაც რა ვიცი, ანუ ძალიან პრობლემა არის, რომელიც რეალურად საფუძვლად უდგას გლობალურ პრობლემას და მე ეხლა დავიწყე წუწუნი, რომ ჩემ სფეროში ხდება ეს, არასწორი იქნება, იმიტომ რომ მართლა ზოგადად, ხოდა ჩვენ ხო ზოგადად საუბრობთ და საქმების პრობლემაზე. აი თქვენ ახლა მსახიობები ხართ, ტელეწამყვანები ხართ, ეს ორი პროფესია ხო გაქვთ? ხო, კიდევ ხო არ არის. მე გონი ნინო პოლიტიკაში. რადიო წამყვანები. ტელე და რადიო წამყვანები და ნინო პოლიტიკაში მიდის ახლა ვატყობ. არა, რატო? მწად და წაგვიყვანე ჩვენს ორი არქი. ანუ ის არის პოლიტიკაში. ხო. გამიგია, ანუ იმის გამო, რომ მე რაღაცეებზე პროტესტი მიჩნდება ხოლმე და ვიცი ამის მომავალ დაფიქსირება გამიგია, ეს რაღაცებს გავსი ბრალდებები, რომ აი თითქოს რაღაცა პოლიტიკური კუთხით მინდა რაღაცა მოვლენებს შევხედოთ თუ რაღაცა და აი ეს მაგიზინებს ყველაზე მეტად. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე რაღაცა ვიღაცისგან რაღაც სარგებელი რომ მქონოდა, ალბათ ახლა უმშევარი არ იქნებოდი, როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ ეს საუბედუროდ არის ის ქვეყანა, სადაც პოლიტიკური, ესე ვთქვათ, რაღაცა როგორ თქვა რა, ანუ პოლიტიკური მფარველობა ძალიან ხშირად წყვეტს პრობლემებს ქვეყანაში იმ ადამიანისთვის, რომელიც საქართველოში ცხოვრობს. ხო, ანუ ძალიან ხშირად შეიძლება რაღაცა პოლიტიკური ინტერესების გამო ვიღაცას შეეკრე და ამით გაიკეთო მარტივად, რომ თქვა სამსახური თან არ აქვს მნიშვნელობა მის მფარველობის ქვეშ ხარ, რომ იქითაც არის ხალხი მისაკეთმარება და აკეთებს და მე ფაქტია რომ მუშევარი ვარ და არც მინდა რომ ამის საფუძველზე ვიშოვო სამსახური, იმიტომ რომ მე ხო იმთავრობანაც დაქტო და იცი რა, ანუ არც არასოდეს არ გამოვკიდები ვარ ამის თქმა მინდა რა, ანუ არასოდეს არ გამოვკიდები ვარ და თუ მე რაღაცა მაგელობ და მაწუხებს ამაზე პროტესტს გამოვკვირს, ანიშნავს იმას რომ სხვას ვაკეთებ რა. ხო, მაგრამ შენი ამ სტატუსების გამო იქნებ უფრო შეგიშალოს ხელი სამსახურის დაწყებაში. იცი რა არის, ვერც ვერავის ვერასოდეს ვერ ვუქებ ცუდ საქციელს და არ ვიცი რა ცუდა ჯერს, მაგრამ ვერც ვერასოდეს ვერავის ვერ ვაკოცებ იქ სადაც არ არის საჭირო, იმის გამო რომ სამსახური დავიწყო რა. ხო, მაგრამ აი გაგლონახე, არაფიქსირებს თავის აზრს Facebook-ს და ისე. ეს იმას აღნიშნავს, რომ Facebook-ზე თუ არ ვაფიქსირებ, მიაღო ჩემი შეხედულება, ჩემი აზრი. უბრალოდ მე მინასთან გასვავებით. ეს საჯაროდ, საჯარო სივრცეში, ნუ არ წერ სტატუსებს, არ ვარ ზედმეტად კაცრი, ზედმეტად გამკრიტიკებელი, ამა თუ იმ პარტიის თუ პოლიტიკური ნიშნის. არა, ნინო, არ აკრიტიკებს ხომ პარტიებს? პარტიებს კი არ ვაკრიტიკებ. არა, არა, პარტიებს არა. მოვლენებზე ვერ ვიწმენ და წერ, ანუ რაღაც მოვლენა როცა ხდება, რომელიც არ მეხება პირადად მე და ეხება მთელ საზოგადოებას და ხედავ უამრავ დაჩაგრულ ხალხს ამა თუ იმ მოვლენის გამო, ამ მოვლენის საჯარო შეფასებას ვაკეთებ და ვფლი რომ გარკვეულწილად ეს ჩემი ვალდებულებაც არის, იმიტომ რომ საჯარო სახევარ და ჩვენი აზრი უნდა დავაფიქსიროთ მსგავს მოვლენებზე, ის რაც ირცხვილია, ის რაც ცუდია, ის უნდა დავაფიქსიროთ, რომ ყველაფერზე ჩუმად ვიქნებით. ჩვენ როგორც საზოგადოების წევრები ვიქცევით არასწორად. აი მოდი დავიწყოთ, რა არის სირცხვილი? გაჭიროება.
სიცხული არა, ეგ უფრო პრობლემაა. სიცხულია, სიცხული არის 21 საუკუნეში 3 მილიონი ნახევარ ქვეყანას, მილიონია ნახევარ, 3 მილიონი ნახევარ. აღარც ვარ 3 მილიონი. ნახევრიან ხო ქვეყანაში მაგდენი. აღარც ვარ მაგდენი. ხო, რომ გაჭირვება არის, იღადაკი არის. ნახევარზე მეტი არის 70% არის ხარიბი. ნამდვილად ცუდია. ეს სიცხული არის, ეს პრობლემა უკვე აღარ, ეს უკვე პრობლემაზე მეტი სიცხული. ეს ქვეყნის სიცხულია. ქოდისაცულია რა თქმა უნდა ხო ნუ ხო დავა კონკრეტოდ გასახურდიდან დაწებული შევარნაძე სააკაშვილი მარგველაშვილი ზურაბიშვილი აღარ არცეთი არცეთი პრეზიდენტის დროს არანაირი სიღატაკის დაძლების არანაირი წინსვლა არ იყო ფაქტია ხო კი ბატონო რატო განცლებაშიც არ გვაქვს ინვესტიცია რეალურად არ არის არა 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 არ არის გამართული და თავი კიდე ის ფენა რომელიც სახელმწიფოს ქმნის ვინც შრომის უნარიანი არის ყველაფერს ქალაქად საზღვარზე ყველა საქმეებს სადაც მეზობელ ან არამეზობელ ქვეყნებში აი ესეც არ მომჟა ტრაკის მომრელება ძალიან ცუდი არის რო ვიძახე ხოლმე ამას მაგრამ ზუსტად აი ამის საკეთებად იმიტომ რომ ლუკმა პური იშოვნო და დაალ თავიანთ ოჯახებს დაეხმარო ხო როდესაც შეიძლება საკუთარ სახელმწიფოში აი ესეთი შრომის უნარიანი ადამიანები დაასახლო გამოიყენო და ქვეყანა იყოს ძლიერი არა და რამდენი პროფესიონალი, კარგი პროფესიონალი იცვის. რამდენი კარგი პროფესიონალი საქმეს, უნდა ჩვენს სფეროში, ყველა სფეროში ტოვებს საქმეს, არიან პროფესიონალები თავის საქმეს აქვს გამოცდილება, მაგრამ იმის და გამო რომ არ არის საშუალება რომ აქ ჩვენი უჯრები არჩინო, მიდიან ტოვებ ქვეყანას და ისეთი შრომი ტოვებიან, რომელიც ვფიქრობ რომ შეეფერება უმეტესობას, ვინც ამას აკეთებს. კი, ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი ჩვენი პროფესიის მქონე ადამიანები ძალიან კარგი, ნიჭიერი, რეალიზირებული, ცნობილი ადამიანები და უტოვებიათ სამსახურის გარეთ. კი. Ну, თუნდაც მე. კი ბატონო, შენზე ვისაუბრეთ. მარტივად. მოდი ვისაუბროთ მე გაგვა. ნოდარ დუმბაძის მოზარ მაყურებელთა თეატრში. დაახლოებით 8 წელი თამაშობდი, მე მოვიდა ახალი მართველი, დიმიტრი ხვთისიაშვილი, რომელმაც მოინდომა რატომ რაც რეორგანიზაცია ჩაეტარებინა, ძალიან დიდი დასი არის, რომ უნდა აქედან შევონცირო თუ უნდა გავუშვო თუ მსახურებიო და ნუ ისე მოხდა, რომ თვითონ ვერც მითხრა მე სხვა ადამიანს დააბარა, რომ იცი რა არის, გადავს ხალხ შეკრულებას აღარ გავუგზებებ ხო? ну ли საფუძველზე რატომ არ ვიყავი საჭირო არ ვიყავი იმ თეატრისთვის მოთხოვნადი მსახიობი თუ ну რა რა რას თვლიდა და რატო თვლიდა რატო გადაწყვეტა არ ვიცი ტრაგიკომედია არის ეხლა სასაცილო არის უკვე სატირალის რო არის ხოს ფიფქია და შვიდი ჯუჯა მოინდომა რომ დაედგა და ყველა ჯუჯა ფიფქიაზე მაღალი ყავდა მე ეს ხოთა აი ეს მოზარდ მაყურებელთა თეატრი და ა შემნაირ არტ გავუშვე ხო ჯუჯა მაინც ხო უნდა ყავდეს ვიღაცა რომ რაღაცა ფიფქია და შუჯუჯა და დააკავო ოპერატორებო ხო მართალი ვარ აი ეს არის ნინო შენ ხო ხარ ნოდარ დუმბაძის მე რომ გამომიშვი ნინა მიიღეს მოგონი ან ერთი უნდა ყავდეთ არა არა რა იცი ნეოპე გავიზარდე და მოზარდე ორი ჯუჯა არა აღარა ხა საჭირო და ეს ისე ჯერ მოზარდი იზრდება აი იზრდება მე ხო მოზარდი ვარ შენ რა მარტო განში გავდი გაზრდი სამბოში და სხვა ხო და ქუდოვიჩის 2003 წლის შემდეგ თეატრის გარეთ ხო სიმართლე რომ გითხრა, რაღაც მიცდია მე თეატრში დაბრუნება, ამდენად ეს ტელევიზია გადავერთეთ, რაღაც გაცემ რაღაცა. აი წეს შოუ ბიზნესში. აა, მომიდა მასალებითობა. საქმე თუ საერთოდ თეატრში როყავ, მაშინაც ვიყავი ტელევიზიაში, სერიალებში. კი. მე მეყავი ამ ტელევიზიის, ამ თეატრის მე წამყვანობას ხელი და განცემის წამყვანობას მიყავი ხელი, თუმცა ახლა სიმართლე რომ იყო საშუალება იმის რომ დაბრუნდები თუ არა აი ახლა თეატრში არ დაბრუნდები. ფამი რატო? ხო, აი არა. ხო არის ესეთი შეხედულება რომ იცი რა თეატრი თუ კინო, ნუ ეს არის მარაზმი. კი, არა, ხშირი მიცი რა ბევრი ამობს კინოს, ბევრი მსახიობი. მე? ხო, მე რატო? აგარიშად მე პირველ ადგილზე ვაყენებ კინოს, მეორე ადგილზე თეატრს. მე მგონი თეატრმა ძალიან გაწყენია და მაგიტომ. შეიძლება. ნინო ანუ მე ხავერ ეს ერთ მშვენიერ დრო კინოში თუ წავედი და თეატრს დამივიწყებ, ანუ დავივიწყებ, იმიტომ რომ რავი, ორივე თანაბრად მიყვარს აბსოლუტურად. და დღეს ვარ აი მოზარდ მაყურებელთა თეატრში, ასევე ვარ მეორე მოზარდში. ეს იზრდება. მე გავიზარდე. სოხუმის მოზარდ მაყურებელთა თეატრში ვარ და ნოდარ დუმბაძის სახელობის თბილისის მოზარდ მაყურებელთა თეატრში ვარ. ნუ მოზარდები დაიყო. მოზარდები დავიწყარე და გაზრდილები ვერა. მოზარდილები და
მოზარდებში არის შანსი მე რე შანსი რა გიქხრათ ხო თამაშობ ფეგდაგ ეს ზურის მეგდაგ ხო არ ანუ ხელფასი ხვით შეიძლება შანსი ხო და აუდიტორია სავსე მართლა და მე რა ხელფასი არ მოქმედებს ჩვენ ხო სახელმწიფო დაფინანსება გვაქვს ეს ანუ ხო სახელმწიფო დაფინანსებაზე ხო ხელფასებზე ماشي რატო შრომობთ ერთი ადამიანი მოვა და ითამაშეთ იცი როგორ არის რეალურად კანონის მიხედვით რა თქმა უნდა ძალიან 20 კაცზე თუ რაღაც 12 კაცზე იზნება ანუ ძალიან ცოტას რო იყოს ჩვენ ვალდებულები ვართ რომ ვითამაშოთ ბილეთების რაოდენობაზე არ არის დამოკიდებული ხო და არ არის ცუდი თუ მე მემაჩნია ცუდად აი შენ ხო გააქვს სახელმწიფო დაფინანსება თიაც ეს ძალიან კაია მაგრამ მეგობა მე ყოველ იმაზე ანშლაგი მაქვს და არ უნდა მქონდეს რამე ბონუსი იცი რა არის ახლა ეს ბულტერია რომელშიც არ ვარ გუმაც შახედული და თუმცა თუ ბევრი სპექტაკლი ითამაშა და გადააჭარბე იმ ხო გადაჭარბებები გვაქვს ანუ სიტყვაზე ზოგი ხელშეკრულებაში 5 სპექტაკლის მერე წერია ზოგი 7 სპექტაკლის მერე წერია მე ანუ მე ერთ მოგიწია თვის განმავლობაში მე რაზე ბონუსად გერიცხე კარგი ერთი ვთქვით ემიგრაცია რომ იდის გაედინება საქართველოდან მეორე მთავარი სირცხული და პრობლემა ქვეყნის რა არის ვისაუბროთ. რამდენი სიცხული და რამდენი პრობლემა არის მარტივად რო თქოთ, ეხლა რამდენი არის? მაშინ სიამაყერა არის. ნინა მას კარგად იცის და მაყურებელმა ძალიან კარგად იცის, რამდენად ბევრი სიცხული აქვს სამწუხაროდ დღესდღეობით ჩვენს ქვეყანას წინ. ასე სამ. წინ კი არა უკან და მოსდევს დღემდე. დღემდე და ნუ იმედია მალე დამთავრდება, მაგრამ ნუ ამ იმედია იმედიაში ეგრე 20 წელი გავიდა უკვე. იმედიათი მოვდივართ. და ქეუბერდებით. ხო და კი. ნინა ბერდება. და დანენებს კაკი. ნინა ბერდება. ეს არის დავით გოგო ისე ზეგეთ რაღაცებს ვიცხებ. 35-ის გავხდი ზაფხულში და უკვე აი ხომ და მე ციფრია ისე. ხო. რაღაცებს უფრო მაფიქრებს რა. 35-ის ხარ? დედა ქეუბერდება. არა, ეს ზაფხულია. ისე ყოს ბალეთზე რატო დადიოდი ეგ გამომივი და ახლა გოდი შემაპატიე მეორეჯერ არ ყოველ სასაცილოცი არის აი რო შემხვდებიან ეს წვეროსანი ხალხი ბიჭები ვაშკაცები გოგოები რო გავიდნენ რაღაც დიდი გოგონები რაღაცა და რო დამინათოთ აი მე იცი შენ სერიალებზე გავიზარდე ბავშვები და ვუყურებდი და აი მე რო ვუყურებ ეს რო ჩემზე დიდი რო გოდია ლაბის რა რო ჩემ სერიალებზე გავიზარდე ძალიან ის ა და მე ისე დასაცგეობ ნამარო რეალურად ხდები რომ გაიზარდა რა. იცი რა მაინტერესებს ისეთ ფილმებში თამაშის არ გეშინიათ სადაც უმცირესობების ამბები ტრიალებს? გეშინიათ სიტყვა რას ნიშნავს? რა ბოლოს უკვე შეიძლება გეშინოდეთ რა ვიცი. აა მეშინია ანუ რა კომბალია მომხდეს თავში თუ ისე და მეშინა. ხო რატო არა? ну машин ესე შიშით არაფერი არ უნდა ვაკეთო ცხოვრებაში ყოველთვის შეიძლება გავაკეთოს ასა ის თამაში როგორც არის და ჩვენ ვიცებთ მე არ განს არც არ განსაზღვრავ ფილმს რაღაც რო აი აქ ახთა შეიძლება მომიწიოს იქ რაღაცა კოცნა შეიძლება მომიწიოს ფილმს განსაზღვრავ იმით ვინ ყავს რეჟისორი რამდენად ხარისხიანი იქნება ფილმი რამდენად კომცირესობებზე იყო განსხვავებულ ორიენტაციაზე იყო მე რა რა მსახიობი ვარ მე რას ნიშნავს ახლა გეია უნდა ვითამაშო თუ როლი კარგია რა მნიშვნელობა აქვს მე მსახიობი ვარ ბოზის როლიც უნდა მოვიღო მკვლელის როლიც უნდა მოვიღო გეის როლიც უნდა მოვიღო და ყველაფერი უნდა მოვიღო რაც წარადგება ესე ვთქვა ჩემს კარიერულ განვითარებას სადაც კარგი გამომჩნდები როგორც მსახიობი და სადაც დავინახავ რომ მე საინტერესო პერსპექტიული, კარგად და ხარისხიანად გადაღებული. არ უნდა იყოს უხარისო ფილმი, თორემ უხარისო ფილმებზე მითქოს უარი, არა, იმიტომ რომ იქ რაღაცა ეროტიკული სცენა შეიძლება ყოფილიყო ან რაღაცა. იმიტომ რომ ხვდები რომ ფილმი იქნება პირდაპირ უკვე ბანძი. ესეთ რაღაცაზე ყოველთვის უარს ვამბობ და თუ ხედავ რომ კარგი ფილმია, რას ნიშნავს მსახიობი ვარ მაში და რა ქრისტეზე როცა იღებენ ფილმს, იუდა არავინ არ უნდა ითამაშოს, მაგაზე უარ ყოფილი როლი ხო არ არსებობს ზუნებაში. ხო, მაგრამ ეგ ისტორიული ფაქტია ვიტყვიან და აქვს, ანუ შენ თუ ვთვლი რომ ეს უარ ყოფილია, შენთვის იუდა უფრო უარ ყოფილია. რა ვქნა თუ მსახიობებმა უარ ვთქოთ ესეთ როლზე? ხო, ეგეც მართალია. შენ ითამაშებდი? აბსოლუტურად, დაგხვები ნინოს ყველა. აი ხა ბოლოს რაც განვითარდა, იმაზე მაქვს საუბარი. კი, მე დროინდელ მოვლენებზე. ეს რაც ხდება, ნუ როგორ თუ შეიძლება, მე ვიცი, არის აქ უფრო რომ დავკონკრეტდეთ, ძირითადად აი ადამიანებს უცებ პროტესტი გაუჩნდათ და გამოხატეს ესე. ალბათ მე ვფიქრობ, ეს სცენარი ყოფილიყო უბრალოდ ან ბალეტზე, ან სხვა ცეკვაზე. ვფიქრობ, ამხელა რეზონანსი და ამხელა ამბავი არ ეტყდებოდა ამ. კი ბატონო.
რა შეიძლება იმას რომ შენ ამას ითამაშებ თუ იმას არ ითამაშებ აი შენ როგორ ფიქრობ ხო წარმოგიდგენია სიტყვაზე მარტივად რომ თქვა აი ტომ კრუზ ან ბრედ პიტ ან ლეონარდო დიკაპრიოს რო უთხრა რაღაც ესეთი როლი არის და მე ვთქვა არა ვითარ შემთხვევაში მე აი ნუ სულელია ეს ჩვენი საქმეა და ჩვენი პროფესია პროფესია არის იმას ხოლმე შეიძლება ზურ შენ რადგან გეითამაშო გეი ხარ კი ბატონო არა თქვენი აზრი მაინც როგორი რაღაცა იყო აი ახლა ხო იყო საუბარი რომ შეიძლება ევროპის ფესტივალზე ჩვენ ფილმში ლევანმა ესე თქვა ეს მსახიობი წარდგენილია იმავე დაჯილდო ანუ იმავე ნომინაციაზე სადაც ანტონიო ბანდერასი ხო ანუ სულ რო არ მოიგოს ესე თქვა შენ ბანდერასე კონკურენტები ამ ასაკში ანუ მართლა თამბეთვი რომ ძალიან კარგად ითამაშა ომიჭმა ეს როლი აი ბავი ძალიან კარგად გაართვა თავი და ისეთი ბუნებრივი და კარგია ბევრ სცენაში ის დარგიც მოხსე ყველაფერი გასაგები ხდება თელი ფილმი მართლა გულწრფელად მივდევდი ამ პერსონაჟს ემოციურად. და თან ვისაც ფილმი არ აქვს ნახი, საინტერესოა იმათვის, იმიტომ რომ არ არის ის სცენები და არ არის ისე როგორც ამბობდნენ. მია მოსანახი, მაგცებს რომ გითხრათ, არ ვიცი, არ აქვს ნახი. ნინო შენ ხო ნახი? მე რა იყო რამე ისეთი სცენა? საგანგაშო? საგანგაშოში რას გულისხმობთ ახლა? მე ნახე, არ ვიცი, თუ კინოთეატრში სხვა ვერსია გავდა მე ინტერნეტში ნახე. ხო, იგივეა. ინტერნეტში იყო ეროდიული სცენა ხტები, მაგრამ ჩემთვის ეს არ არის საგანგაშო, იმიტომ რომ სცენარი აბსოლუტურად მოიწყო და შენ თუ ყვები ამ ადამიანის ისტორიას, ამ ისტორიას ვერ აჩვენებდი იმ სიმძაფრით ეს სცენა რომ არ ყოფილიყო, მაგრამ ეს ეროდიული სცენა არისო, პორნოგრაფია როგორც იცავთენ ჩვენ ულებრივი ეროტიკული სცენა იყო. ხარისხიანი. ეს რომ ყოფ ხარისხიანი და არაფერი ზედმეტი არ ჩანდა, ანუ გენიტალიები არ ჩანდა, წელს ხვევით ეს ბიჭები არ ჩანდნენ, ხვდები, ანუ ისე იყო ძალიან გადაღებული, ესე ვთქვათ, მოწესრიგებულად და გემოვნები. ხო, მართლა ხელი ჩანდა. ანუ მართ ძალიან ისე რა, ესთეტიკურად იყო გადაღებული, უბრალოდ თვითონ ფაქტი, როდესაც ჩემ თვალით ხარ მიშოვული იმას, რომ ასეთ ეროტიკულ სცენას გოგოს და ბიჭს შორის უნდა უყურებდე და ხედავ ბიჭს და ბიჭს შორის, თუ ეს ჩემს მენტალობა არ არის გამჭდარი იწევს აი ესე პროტესტს და ესე ფილმისთვის ესე ვთქვათ უხამსი სულაც არის ხო ესენა ანუ გოგოს და ბიჭის ისტორია რო ყოფილიყო იგივე საერთოდ არ გაგიჩნდებოდა უხამსობის შეგრძნება როგორი ასეთი სიცარმა არის ალიოსების ისიც არ უნდა ყოფილიყო ეგეთი ალიაფეთი არ მოყვებოდა სამაგერ რა თქმა უნდა მესმის იმ ადამიანებს ვინც ვერ მიიღო უბრალოდ არ მოეწონ არ ესმის აბსოლუტურად მესმის ისეთი მენტალიტეტის კონენი არიან ისეთ ეპოქაში აღიზარდნენ გაიზარდნენ ნუ არა არ შეუძლიათ მესმის იმათ აბსოლუტურად მესმის რა თქმა უნდა ბანდერას სიახსენე ბაპატია გაგო უბრალოდ ვეთახმები იმ ადამიანებს რომ ნუ აი ამთიმის ეს რო არ უნდათ რომ ეს ჩა უბრალოდ აქვს ფორმებს ზომებს და ჩარჩებს როგორ გამხატავ ამას და რატო გამხატავ შენ არ უნდა იძალოდო არავითარ შემთხვევაში შე რატო მიდიხარ და რატო უყურებ შენ თუ არ გინდა მისმის რო ეს ავაზრი დაფიქსირო რომ მე არ მინდა მაგრამ მოდი შენ არა მე არ მინდა მაშინ არ ვიყიდი ბილეთს და რა თქმა უნდა რა თქმა უნდა კომპალიტაციამ და მე არ შენ არ ხარ ვინ ხარ რო შენ ვიღაცას მოსთხოვ შენ რატომ მიცხარ ცენზურა საბჭოთა კავშირის მე არ ქონია და რა ხარ ხონდა ხო მე არა ცენზურა არ არის და ვერასოდეს ცენზურა იყო რა მოგაუშავთ და ეს დაინერგება ცენზურა მრა მოხდა აი ამით პირიქით ნახე რა მოხდა მარტივად უფრო დიდი პიარია უგორეს უფრო გაყიდვადი იყო უფრო ძალიან და ზუსტად დარწმუნებული ვარ. აა თუ ქონდა სიტყვაზე 50% სრული როენა, ახლა 80% და ყველას. აი ამ აქცენტმა და ამ დაძაბულობამ რო გამოიწვია მეტი პოპულარიზაცია ამ ფილმის, ინტერესი. რითაც მარტივად რო თქვა ბევრი რეჟისორი უსმენს სასეთ პიარზე. კი, მაგარი პიარი. აბსოლუტურად უფასოდ უბაჟოდ ყველანაირი სიფულების გარეშე დაიმსახურე სასეთ პიარზე. ზოგადად ქართულობაზე ვისაუბრეთ და მენტალობაზე და რა არის ქართულობა თქვენთვის? აი ძალიან მაინტერესებს. აი ჭეშმარიტი ქართველი რას ნიშნავს? ჭეშმარიტი ქართველი ნიშნავს ჩემთვის იმ ადამიანს, რომელსაც მართლა უყვარს თავისი ქვეყანა და ეს არ გამოიხატება სხვისთვის რაღაცის აკრძალვაში, ეს გამოიხატება საქმეში, რომელსაც ჩვენ შენი ქვეყნის აგებისთვის აკეთებ. აი ეს არის ჩემთვის ნამდვილი ქართველობა. ნამდვილი პატრიოტიზმი არის, როდესაც ჩვენ შენი საქმით არგებ შენ ქვეყანას და რა რაღაცა აბსტრაქტული რაღაცა გაგებების დაცვა არ ნიშნავს პატრიოტიზმს რა ჩემთვის რა. უამრავი ადამიანი არსებობს, რომელმაც რეგიონი არ მიატოვა და ყველაფერს აკეთებს იმ რეგიონის მოძლიერებისთვის. აი ეს არის ჩემთვის ნამდვილი პატრიოტიზმი, ეს არის ჩემთვის ნამდვილი ქართველი და არა ის, ვინც გამოდის და კომბალს მიეწყავს თავში, იმიტომ რომ თვლის, რომ რაღაცა კინო არ უნდა ვნახო. ნუ ეს ხო სიზულელეა უბრალოდ რა. ხო, მასალი ხარ აბსოლუტურად და იცი არის ყველაზე კიდე მთავარი შენს ქვეყანას რო დაეხმარო. ხო, აი როცა ყველაზე ძანჭირდება. იცი რა შევა იმათაც გონიათ რომ ეხმარებია. აა ვის ქვეყანას აი მას წარმოთქვით რომ ქვეყანას ეხმარებიან რა მოდი რა ხო მაგრამ ხომ ამბობენ რომ არ გადავშენდეთო არ რაღაც არ დაგვემართო აჩინონ მერე რა პრობლემა არის კაცო
აჩინონ, ჰა, ვინ უნდა აჩინონ? აუკ და და შენ როდის უნდა გყავდეს შვილი? როცა ყლა. როდი გელა დიკა. მინე შენ? როცა ლოგიკურად. აბა. ბაუჟი, ჩიტი მოიწონ ზუქარი. ვიტარება. როცა წინაკარები შეგეტრია, უკარები შეგეტრია. საიდანობა. ვიტარება და მდგომარეობა. ო, ეგ არის. არბათ ხმები ესაო. ისე მე დიმოკ როცა გეკნებათ ახლა მომავალში თქვენი გადაცემა მე მიმიწოთ სტუმრად. თუ ისეთი გადაცემა გეკნება რომ სტუმრები. მე ვიცი რომ ეგეთი გადაცემა გეკნებათ. ჩვენ არ ვიცი და ჯერ არ ისე. ესე მგონია, რა ვიცი, მე ხო იცი მაგეთ. რა არის, არ მოგწონთ ეგ იდეა? აი რესტორანში ხომანდაც. რესტორანში ხომანდაც. მართლა რო გითხრათ, მე აღარ მინდა იუმორისტული გადაცემა, როგორც სრულ სერიოზულად. აი, თუ დამიჯერებ, ძალიან კარგია, რომ ხალხში, საზოგადოებაში ასოცირდება იუმორთან, გართობასთან, ღიმილთან და ყველა პოზიტიურ დადებით პერსონაჟთან, მაგრამ რატომღაც სიმართლე რო გითხრა, აი აღარ მინდა ეს ღლიცინი და იუმორისტული გადაცემის წაყვანა. არა როლის თამაში, გადაცემის წაყვანა. ხო, მაგრამ მე მგონია, რომ იუმორისტული გადაცემის წაყვანა და ხალხის გაღიმება ბევრად რთულია ვიდრე ატირება. რა თქმა უნდა, ეს დაუცველია. ანუ ძალიან დიდი ნიჭია, როცა შეგვიძლია ადამიანი გააღიმო. ბევრად ადამიანი გააცინო. ნამდვილად, არ არის. ვიდრე ატირო. თუცაღა დამიჯერე ალბათ ისტორიაში მარტივად არ არის ალბათ ვალდებულება არა ბოდ მარტ ხო მაგრამ მარტივ მსახიობისთვისაც მარტივი არ არის რომ ადამიანი უფრო ატირო ვიდრე გააცინო არ ვიცი მე ესე მგონია კი კი ბევრად მარტივი არის ადამიანი არა აუცილებელი კანონია რომ ბევრად მარტივი ადამიანი ატირო ვიდრე აცინო აიცია. ხო, მე ეგრე მგონია. კი, ნამდვილად ესეა. თუმცა რა არის? იცი, მე ხო მაგას ვიძახდი, მე ფილმში და სერიალში არ გულისხმობ, რომ ხო, უბრალოდ აი გადაცემის წამყვანობა. კი, მართალი არის. სადაც მივდივარ გადაცემაში შოში თუ რაც არის, ნუ იქიცია, რომ მე უნდა შეფნა განწყობა იქ. ხო. მე უნდა ვიყო რა პოზიტივ, მე უნდა ვიყო დეგენერატი, ჩაულებრივი, რომ რაღაცა დახონა ამავე, მაგრამ მომბეს და ცოტა? მომბეს და ცოტა არის. არა, მაშინ სინამდვილეში როგორი ხარ? სიამბეში ვარ დეგენერატი. არა, არის. ვა, ნუ იმიტომ რომ ისეთი რაღაცები შევილია, ჩავიდნენ და გავაკეთო. ანუ ეხა უნდა რაღაცა განსხვავებული გააკეთო საკუთარი თავის. ანუ როგორი გინდა? პოლიტიკური თოქშოუ არა, არავითარ შემთხვევაში პოლიტიკური. უბრალოდ ისე რა. იყოს ცოტა ყვითელი, ცოტა შემეცნებითი, ცოტა სერიოზული, ცოტა გასართობი. არა, როლები როგორ ცოლად პირდაპირ ნაზავი. იცი რა არის? არა, მე ვერ წავი კონდი ისეთ გადაცემას. მოდი. იმიტომ რომ მე ყოველთვის იქნებოდა მწვავე იუმორი ჩემ შოუში მაშინ. მოდი, წაიყვანე. მოდი. მოდი. აა, წავიდა. წინა სიტყვაობა. კი ბატონო. იმ შემთხვევაში თუ მოგეწონებით როგორ წამყვანი და ვთანხმდები თქვენ შემოთავაზებას მხოლოდ იმიტომ თუ მექნება კარგი ანაზღაურება, ანუ ეგრეთ წოდებული ხელფასი, ჩამაგირი და მე თუ ვიგზნობ თავს კომფორტულად. კომფორტში შედის ის რომ უნდა მედგას ალკოჰოლი გვერდით, აუცილებლად ერთი ჭიქა მაინც კონიაკი ან ვისკი, აუცილებლად ხელფასიც უნდა იყოს ისეთი რომ დამაწყვაყოფილოს, იმიტომ რომ თბილისიდან რუსთავში უნდა ვიარო, შესაბამისად საწვავის ხარჯიც მექნება და განწყობა დამინდი რომ შექმნა, ამას კიდე პლუს ზევიდან სასაცილო პაპიროსი შეიძლება ერთი წუთი სასაცილო პაპიროსი შეიძლება დაამატოთ. ეს ისე მაინც. და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან არაჩვეულებრივი თემური და ანზორი. მაგრამ შეხო მომბეზე იუმორისტული გადაცემა. ეს იუმორისტული იყო? ჩვენ თემური და ანზორი ვართ. თემური და ანზორი. მე ანზორი ვარ. მე თემური. თემო როგორ ხარ ძმა? რავი ანზორი. აა თემო რომელი ხართ? მე. ხან ის არის ხან მე. აა თემო. როდის მიხდი რომ შენ თემო იყავი და არა ლაურა? მე პასუხი მექნებოდა მარტივი. მაგრამ შემდეგ როცა მეუბნები ხო არ ა ყოველთვის მაინტერესებდა ხოლმე. ხო. და აუცილებლად, ნუ ჩემი არ შემოვიცარი, ნუ მეთქან ვიკებ. როდესაც გოგონები, ახალგაზრდა გოგონები, წარმატებულები, დასაქმებულები, რეალიზირებულები, საზოგადოებაში კარგი სტატუსით, როდესაც ჩანან, ძალიან მაინტერესებს აი ამ ყველაფრის მიღმა, ანუ მოკლედ რა ვთქვა, შირმის უკან რეალურად, როდესაც თავის მესთან რჩებიან, ანუ უბრალოდ ოჯახის წევრთან რჩებიან,
არიან თუ არა ანუ თქვენ ხართ თუ არა ისინი რაც ხართ არა ეკრანზე ცხოვრებაში როგორ ცხოვრებაში რომ ჩემით უალესეთი როგორ ცხოვრებაში ანუ შენ სახლში ჩემ სახლში ისეთივე როგორც ტელევიზიაში ეკრანზე რო ჩანო არ მაგის კითხვა და რამდენ თამაში სანაცნობო წრეში ხო ხართ თუ არა ისეთი ვარ 100% თუ არის რაც ვარ ეკრანზე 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 რაც ხარ ის ხარ სახლში კი არასდროს თამაშობ არასდროს არ თამაშობ ცხოვრებაში არც ეკრანზე არა არა უბრალოდ ეხა რასაც ეხა ჩვენ უკან ვიტყვით კულისებში რა სიტყვებსაც მოвихმარ ხოლმე იმას არ ვიყენებ ხო არ უნდა ხიში თამაშობ არა აკადემიური ხდები უბრალოდ და ენას არ ვიბილს ხო არის მაინც არა უბრალოდ ზრდილობიანი ვარ ანუ მესმის აი მე მაგალითად არ ვარ ზრდილობიანი შესაბამისად ესე თუ მიგებით ანუ მე როგორც ჩვეულებრივი ნინა დამეთანხმება როგორც სახში ვიქცევ ისე ვიქცევ ეკრანზეც იმიტომ შენ რესპონდენტი ხარ ახლა ამ შემთხვევაში არა უბრალოდ გენერატორი არა, ახლა შემიძლია უკვე ენაბილზეც გავხდე, მაგრამ რესპონდენტი. ეს მინდა რომ გაგხსნა, რა მაგეთ მე მიხარ. უკვე რესპონდენტი ვარ, ამიტომ მე დავთვალე. კარგი, ხო შეიძლება, მე დაი ძალიან მინდოდა ესეთი ნინად უფრო ნინა მიცის ეს, ძალიან მინდოდა ესეთი გადაცემა გაგუკეთებინა, სადაც ამითი პროპაგანდას არ უწევ, უბრალოდ ნასვამები, ყველა სტუმარი და წამყვანიც, ასე ვთქვათ, განანასვამები უკვე უბრალოდ ყოფილიყო სასმელი და დაგვეწყო დალევა. და ძალიან მაინტერესებს, აი კარგად შე ხოშებულები, ასვამი ადამიანები, როგორ ვისაუბრებდით, როგორ შეხედულებები გვექნებოდა. ძალიან მინდოდა, იმიტომ რომ უფრო იხსნება ადამიანები. შენ ხო გინახი ვარ მე ნასვამი? ცე არის, ცე როდისაში შროება მაგ გადაცემის ზამყვანობა. არა, ხა იქ ბევრს ავერ დალე. არა, რატო? რატო ვერ დალე? აბა, სუდრო თრალი იყო გადაცემის ბოლომდე ხოლმე შეერზეს. ნასვამი და ძალიან საინტერესო იქნებოდა უბრალოდ ნასვამი ზამყვანი და ნასვამი რესპონდენტები. ხო, მაგრამ შენ შეგექნება პრობლემა თორე მე ერთხელ მოვა წავა. აი მითხე რა შეგექნება. გასამხნევ. რასაც ის? რასაც ნევს თუ? კვირაში ციტო ჩაწერას ვერ გავუძლებდი ნინა? ხო, მაგრამ კვირაში გექნება შეიძლება 7 ჩაწერა რომ 7 კვირაზე გადანაწილდეს. ამიტომ შეიძლება მიყოლებული. ამას თუ დაიწყო KPB-ს აყოლებს ხომ ერთი კვირა ისე. ვიცი, და სატო არ მოხვედი ისე. ჩასისხლიანებული თავებით. აი ხა უნდა თქვა, როდესაც გადაცემაში დამიძახა უნდა მოხვიდეო, ესე იმ დროს ვიყავი თელავში, თელავ ქალაქობა იყო, ერეკლეობა და სუფრაზე ვიყავი, სადაც მიდიოდა ეს კახური მამა პაპური кейფი და ძაღამის ინადავით ხეხა რომ ვიცოდე, სად ვარ და როგორ მდგომარეობა შევიდე. ძალიან თხოვს, შენ თხოვა, რომ ძალიან თხოვ იქნება აბა ხუსერზე არ მოხვიდეო. ანუ სახელის გატეხვას, თავის გატეხვა გერჩივნოსო და ამ დროს სახელის გატეხვა კი აღარ იქნება. უბრალოდ ფორმატი იქნება გადაცემის ისეთი, რომ სახელის გატეხვა აღარ გამოდის. ანუ შეიძლება იქნება მოირგო ფორმატი. იცი რა არის? ჩემი გადაცემის მთავარი პლუსი ის არის, რომ ჩვენ არ არის კითხვა-პასუხის რეჟიმი დამეთანხმებით. სრულიად მეგობრები, თუ არ ვართ მეგობრები, მეგობრები ხვდებით გადაცემაში და შეგელოთ საუბრობთ იმ პრობლემებზე ან რაღაც თემაზე, რაც ჩვენ იმ დროს რაზეც გვინდა რომ ვისაუბროთ ხოლმე რა. და ჩემთვის თქვენ იმიტომ ხართ ყველაზე სასრული რესპონდენტები, რომ არ ხართ ხოლმე რაღაცა ჩარჩოებში ჩასმული, რომ აი მის იქეთ ვერ გადავალ და ზღარს აკონტროლებს ველოდები და ჩემო საყვარელო, მე მარტივადაც გეტყვი ჩარჩოებში ჩასმული რა, ახლა მე იმხელავ რომ ჩარჩოები ჩემთვის არის სტადიონი, ვირბენ კრუგომ. ხო. ანუ არ არის ჩემთვის ჩარჩოები რა. გავეკანები ერთი კუთხიდან მეორემდე და რაღაცას ავიღე და დავამთავრებ იქ. ანუ მე ჩარჩოები არ მაქვს. ხო და ერთ საიდუმო გამიმხილე ახლა. აა, ერთი საიდუმლო, რომელი საიდუმლო? ნინო, შენზეც გადმოვალ მაგ საიდუმლოთი, რომ იცოდე. მინდა რომ ჩემ მაყურებლებს ერთი საიდუმლო, რომელიც არასდროს არ გითხოვთ, აი ხო თქვათ. რაი? რა საიდუმლო შეიძლება ახლა ისეთი? ისტორია თუ შენ პირა თავზე, შენ თავზე. რაც გინდა, შეიძლება რომ ხო და არ გინდა რომ გაასაჯაროო და ახლა მინდა რომ ჩემ მაყურებელს აჩქოთ ერთი ისტორია, ისეთი რომელიც ჯერ არ გაგისაჯაროებიათ. ა მართლა? Yes. ცაცო. მიწიძრა რომ გეგონავითო სახლში. დაი ძალიან ძალიან დიდი ბაზარ უგატყდა. მიწიძის ბრალი არის ხო? ძალიან ძვრალი მივედი სახლში და დავეჯახედა. ისეთი ცივილი მომხე, მომცხე იყო, მიწის ძვრა დაკითხავ ხო დროზე გამოდი. ისეთი ძვრალი მივედი სახლში, ვაი ძალიან დიდი ბაზა ვერ დავინახე და ისე გატყდა რომ მთელი ოჯახი წამოცვივდა ფერზე. მე ვეზარ ვიცოდი.
მარც ვა კი და ესეთი ძალიან დიდი ესეთი ანტიკვარი დიდი ვაზა გატყდა აი ეს ერთ-ერთი საიდუმლოდ მე ოღონდ საცო ვინ არის ის უნდა საცო საცო არის მამიდა ჩემი ან ერთ ცხოვრო ხო ვიცი ეს ისტორია და მაშინ აი შიშით არის ის მიწიწვები როგორ მოხშირდა და ჩემი კიდე ერთი კითხვა არის არამდენ გამბერვი მკითხეთ თავის თავზე საუბრობ ზირითადა აი კიდე ჩემ თავზე უნდა ვიზაროთ აი მე რომ არ ვიჯდი აქ როგორ დამახასიათებდით მე რა ეგოცენტრიკია წარმო აი გახასიათებ ნახე როგორი ეგოცენტრიკია რომ ბოლო კითხვას დავსვამ გადაცემაში ჩემს რესპონდენტებს გადადი პასუხზე პასუხზე ეგოისტო შე აი ეს ზანუარ აი ეს რა თქმა უნდა მაგრამ ეგოისტი სამ საუბრობთ იმას უყურს თავისთავი ძალიან ნუ იგიც კი მე იცი რა არ უნდა ვაღიარო რომ ხშირად გამიჭორი ხარ ზოგს უკან ჩემს სამეგობროში და რა მიგყვანს? არა, მე ძალიან მომწონს, მართლა. ყველა მოსაზრებას ნათქვამს, რაც სახუმარო იყო და იუმორით ნათქვამი, გაგებით მოეკიდებით, იმედია ისე მიიღებთ როგორც მარტივად ვთქვა, კეთილინება რომ უფრო მეტი პოზიტივი და მეტი ღიმილი გქონდეს სახეზე და დიდი მეც ვიტოვებ, თქვენ სიმ საზოგადოების ნაწილი არ იქნებით, უბრალოდ აი ეს ყველაფერი კომპლექსში როგორ გაატაროთ და მათნერი არ აღმოჩნდეთ. მადლობთ. და შემდეგი სტუმარი კახაგოგი ძეკავს და ისაუბრებს უკვე ფილმზე და ან ყველაფერზე რაც ამ ფილმს მოყვან, ამიტომ ძალიან საინტერესო გადაცემა გვაქვს.